მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა, ესე იგი ლენორმანი, ლენორმანი, მადამ ლენორმანის ორაკული. ასე თემაზე: თქვენი ბედი, თქვენი ბედის წერა, თქვენი იმედი, თქვენი გზა, თქვენი ნავიჯები, როგორ ხედავს ტარო, როგორ გეხმარება სამყარო, რაც 95% ახდება. არ ვამბობ 100%, იმიტომ რომ 5% დავიტოვებ, მოდით ხო? 5% დავიტოვებ, იმიტომ რომ 100% რამე ხდება ცხოვრებაში საერთოდ, ისე ხდება, რაც ჩვენ გვინდა, ესე 100%-ით. სულ ყოველთვის გვაქვს რაღაცა ნაკლოვანების შეგრძნება. Მოდით ნახოთ ამჯერათაც, შევეკითხოთ ლენორმანის ორაკულს. 95% თქვენი გამარჯვებით რომ უნდა განვითარდეს პროცესები, როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას, ვნახოთ. 95%. ძალიან ცოტა პროცენტია და უშოთ აი ეს, ასე ვთქვათ, ნეგატივი, რაც შეიძლება და უშოთ არ მოხდეს. ძალიან ცოტა პროცენტი. Უფრო მეტი 95%, რაც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ, როგორ ხედავს სამყარო და ჩვენ გვესაუბრება, უფრო სწორად თქვენ გესაუბრებათ ორაკულის ენით. Ვნახოთ, თქვენ ახლა როგორ ჩანხართ? თქვენ ახლა როგორ ჩანხართ? Ვნახოთ. Თქვენ ახლა ჩანხართ ძალიან ისეთ სიტუაციაში, როცა თქვენ გადიხართ ამ სიტუაციიდან, რაღაც არ მოგწონთ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ გრძნობთ სიცივეს, გრძნობთ სიმკაცრეს. იყო ადრე ყველაფერი კარგად, კმაყოფილი იყავით, მაგრამ რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან შეიცვალა და ასე ვთქვათ, გადიხართ ამ სიტუაციიდან. გადიხართ, იმიტომ რომ ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. Situația რომელიც ცოტა არ მოგწონთ, არ ქსიამოვნებთ. Თუმცა გრძნობთ, რომ ეს არის თქვენი სიტუაცია. Ვნახოთ, ტყუილი, ტყუილი ორგულობა, ტყუილზე ორგულობას აქვს ადგილი და ამიტომაც გახვედით, უფრო სწორად გადიხართ. Თქვენ როგორც ბავშვი ისე ტყუდებოდით და აბა ვნახოთ ვიზიას საუბარი, ვინ გატყუებდათ. Ეს იყო კარმული ურთიერთობა, ან სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებოდით. Ნახეთ, კარმა ჩანს, აი გამაფრთხილებელი არგანი. Არ შეგაშინოთ ამ სიტუაციამ. Ეს იყო უბრალოდ სამყაროს მიერ გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში მოვლენილი, რაც თქვენი სულიერი განვითარებისთვის იყო საჭირო, თქვენი მენტალური განვითარებისთვის იყო საჭირო. Არ დაფრთხეთ, არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ თქვენ ამის მერე უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგავთ და ეს უკვე კარგია, ხო? Ვნახოთ ახლა, აი რას მოგიტანთ აი ეს განსაცდელი თქვენ? Რას მოგიტანთ? Კი ბატონო, თქვენ გადარჩენილი ხართ, შეიძლება ითქვას, თქვენ შეგეხოთ ჯანმრთელობის, თქვენ ამასთან დაკავშირებით აგეწყოთ ჯანმრთელობის პრობლემაც, უფრო ემოციურ ფონზე ჯანმრთელობის პრობლემაც, იმიტომ რომ კონკრეტული პიროვნება ან პიროვნებები, რომლებიც იღებდნენ თქვენგან ენერგიას, საკმაოდ ბევრი ენერგია წაიღეს და თქვენ დასუსტით. დასუსტით, რაღა გასაგვირია, რომ თქვენ ჯანმრთელობის პრობლემა შეგექმნათ. Არ მისცეთ არავის უფლება, რომ თქვენი ენერგიები წაიღონ. Არავის. Ნახეთ, თქვენი გასვლა და თქვენი გაძლიერება დაიწყება. თქვენი გასვლა ამ სიტუაციიდან და თქვენი გაძლიერება. თქვენ მარტო არ იქნებით. თქვენს გვერდით ძლიერის ქესის წარმომადგენელი დგას. Არ იქნებით მარტო ჩემოკარგო. თქვენ გამარჯვებული ჩანხართ და ნახეთ უძრავი ქონებაც ჩანს. Უძრავი ქონებაც. Ვნახოთ, აი ერთი წამით რა ხდება აქ, ხო? Ნახეთ ახლა. ესე იგი, ნახეთ, შემდეგ უძრავი ქონება და ძლიერის გესის წარმომადგენელი თქვენთან ერთად. Აბა ვნახოთ, ეს ურთიერთობა თუ ვინ არის ეს? Ვინ არის, როგორ ჩანს თქვენ ცხოვრებაში აი ეს ძლიერის კესის წარმომადგენელი? ათიანის კვერთხები, თქვენი გაძლიერება ჩანს, ჯანმრთელობის დაბრუნება, ჯანმრთელობის აღდგენა. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები და რვიანიც. მატერიალური და კოსმიური ენერგიების შერწყმა ჩანს. რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი. Da, იცით რა არის, სტაგნაციური მდგომარეობა, რომელიც ამდენ ხანს იყო თქვენ ცხოვრებაში, ეს უბრალოდ მთავრდება. Ნახოთ, კიდევ სტაგნაციურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. Აი, ნახეთ.
7 ანის თასები ჩანს. Ეს არის ფიქრი, ეს არის ოცნება, ეს არის ვიზუალიზაცია. Აი, ეს არის ვიზუალიზაცია, სტაგნაცია მთავრდება. Თქვენი ვიზუალიზაცია, ასე ვთქვათ, აქტიურ ფაზაში გადავა და მატერიალიზდება. Ასე ვთქვათ, რეალურად ახტენას დაიწყებს. Ეს შეიძლება იყოს კარიერული წარმატება, შეიძლება იყოს თქვენი პირადული ცხოვრების დალაგება. Მოკლედ, ყველაფერი, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ უნდა იყოთ, აი ისე, როგორც უნდა იყოთ. Რაც შეეხება ამ უძრავ გონებასთან დაკავშირებით, ნახეთ, ფუძე, სახლი, სიმშვიდე, ჰარმონია და აგრეთვე მამაკაცი პარტნიორი. Ვნახოთ ამასთან დაკავშირებით რა ჩანს თქვენთვის. Ანუ ვსაუბრობთ რაზე, როგორ ხედავს სამყარო თქვენს ბედის ხას, იღბალს და ასე შემდეგ. Ვნახოთ შვიდიანის კვერთხები, სხვათა შორის რაღაცა დანაკარგთან დაკავშირებით, ეს უფრო წარსულია. Დანაკარგთან დაკავშირებით გაქვთ გამარჯვება, რაღაც ინფორმაციის მიღება და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით კმაყოფილი. ეს არის უახლოვეს პერიოდში, აი დღის გზაზე. Შეიძლება ეს იყოს სასამართლო პროცესი, შეიძლება ეს იყოს სასამართლო გადაწყვეტილება. Ცხრიანის ყვავები, ცხრიანის არკანი ამოვიდა, ცხრიანი არის და აგრეთვე ტუზის მონეტები. Ეს არის გამარჯვება რაღაცა საკითხში. Რაღაცა საკითხში ეს უკვე ეხება ფუძეს, ოჯახს, საქმიანობას. Თქვენი ჰარმონიზირება ხდება თქვენი ცხოვრების. Ხო, ეხლა ვნახოთ, აი აქ თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობის აღდგენა, რომელიც გამოიწვია აი ამ რაღაცა ინფორმაციულმა და ენერგიების. Აჰა, ნახეთ, ცხრიანის თასები ეს არის თქვენი კმაყოფილება. Ანუ რა დანაკარგიც მოგაყენათ თქვენ კონკრეტულმა პიროვნებამ, ამ კონკრეტულმა სიტუაციამ, იმის აღდგენა ხდება. Ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის, ასე ვთქვათ, მაცნეს მოაქვს თქვენთან ინფორმაცია, რომელიც გეუბნებათ, რომ ჩემო კარგო, შენ არაფერი არ გაგზანერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. აი ესე. Და ვნახოთ, შევეკითხოთ ახლა მომავალი. Მომავალი, როგორ ხედავს მომავალს. Თქვენი მომავალი, უახლოვესი დღეები, ალბათ გაინტერესებთ ხო როგორი იქნება, აბა ვნახოთ. უახლოვესი დღეები როგორი იქნება. Მომავალი თქვენი, გადასარევი, თქვენი მომავალი. 10-იანის თასები, ეს პირდაპირ დაოჯახების საკითხია. უახლოვესი მეგობარი, სულიერი მეგობარი გესმით, რომელიც აკვირდება თქვენს ცხოვრებას, რომელიც რომ გესაუბრებათ, ხო პირდაპირ აი თვალებში გიყურებთ და თვალებიდან კითხულობს თქვენს სევდას, თქვენს აზრებს. დანაკარგთან დაკავშირებით თქვენ ეს მეგობარი გიდგათ გვერდით. Და გეხმარებათ. Თქვენ ამ დანაკარგზე ძალიან ბევრს ფიქრობთ და ნუ ფიქრობთ, იცით რატო? Იმიტომ რომ რასაც ვკარგავთ, დაუშვათ ფინანსურად, ხო? უნდა ჩათვალოთ, რომ სამყაროს მიაქვს. სამყარომ დაეწაიღოს ფინანსურად, ვიდრე სხვანაირად წაიღოს, ხო? სხვანაირად, ნუ რას გულისხმობ? ჯანმრთელობის სახით. ჯანმრთელობას ხელი არ დაედოს, ასე ვთქვათ, და წაიღოს დაე ფინანსურად. ჩვენი შვილები, ჩვენ ვიყოთ ჯანმრთელად და ფინანსურად წაიღოს. რა გავაკეთოთ ახლა? Ხო, აი ასეთი რაღაცა და ამიტომ ამაზე დარდი არ ღირს. Არის რაღაცა ფინანსური დანაკარგი, რომელსაც უნდა შეეგუოთ. კი ბატონო, იბრძოლეთ თქვენ, მაგრამ მაინც იფიქრეთ, რომ აი ეს არის უფრო სამყაროს მიერი რაღაც ინტერესი, რომ ეს წაიღოს თქვენგან. რაღაცის გამო შეიძლება თქვენ მიიღეთ სამყაროდან რაღაცა დიდი მადლი წარსულში. აი ეს არის. Რაღაცა დიდი მადლი მიიღეთ წარსულში, ან რაღაცა დიდი ბედნიერება და ამის სანაცვლოდ თქვენ სამყარო გთხოვთ სამაგიეროს და მიაქვს აი ეს რაღაცა ფინანსური, აი რაღაც ესე კალათა, ასე ვთქვათ, ფინანსური, რომელთაც თქვენ ასე თუ ისე კი ზარალდებით, მაგრამ მეორეს მხრივ თუ დაფიქრდებით,
ეს არის სამაგიერო, აი რასაც მე გეუნებით ხოლმე, რომ ტაროდან ინფორმაციას როგებულობ, თქვენ დაალაიკეთ. ყველაფერი ითხოვს, აი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა არის აუცილებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება თქვენგან სხვანაირად წაიღო სამყარო, ხო გესმით? Mă gândeam, mi-e hotărât să-ți spun, Bob. Ho, na hot, ehla, ai am. Sakit, când dacă și rept. Rvianis, hmlepi. Nu rahat să situația aris, aș garat. Romelic, argas venept, romelic, gapi crept. Rvianis, hmlepi, rvianis, kvertchebi. Nahit, rvianis, hmleps, sulis, rvianis, kvertchebi. Rvianis, kvertchebi, e sarcu, e gadalah, va iam. Rahat să problemis. Amazi aris sau bari. Când scorbași, amazi sau protrocura, nairat, mă gândeam, șans, roi, gadala, hua, șansa, iac. Ro, gamoidare, când scorbași, dam, șeniurat, gargat, ai? Șeniurat, gargat, gamoidare, aramartom, șeniurat, gargat, gada sarevat, când șahat, gadzli, rebuli, jamteli, dat armat e buli. Șans, udzravi coneba, puzeși, zalenga, gim, șuido bagat, da sa huli, mizanim, șeniurat, gargat, agehtebat. Vigat gaz, când zgurit, când zlieri pirone, ba, ce liba, cu scurit partneri, moclet, saneri, luara periarga, ce liba, ha, condet, situația, romelit, sot argos, gapi crept, ca nerviul, ca grem, es, ceai, lis, aia se utharit, sa cutar tavs, rom, es, grebit, ceai, lis, es, aris, schovreba, ce mucargebo, es, aris, schovreba, han, vicinit, han, tirit, han, avat, ftebit, han, jam, telebivart, da, zalen energie, ulatvart, amisim, te bi gadava gorot, ho, ai esari sračo, ho, socialii organisme bi vart. Seriozul at armii, ho, ai daușat vigața guanervi uleps. Ai esari ubralot estirot, kvenim suciune gaat snobirot, ratamașit smidis. Vigața șemodis, kven schorobași, guanervi uleps, nerveps gaatit sknit, iset ragața zgeune batom, nu lamis gaatsoptet, da im suciune da. Utrat sa cutar tausrom, acum e energeticul, sa canela, chartul, energeticul, cancare, greț, odăbul, demoni. Demoni, romelic, stilopsrom, chemgan, aios, energia. Gesmit, armiset, sa șole, baset, adamiansrom, aios, kengan, energia. Zurgiși axiet, an gadit imutahidan, an iumor și caut aret, iumori aris și sa nișnavi, sa șole, ba, rom, chagdos. Ai is interesi, demonis interesi, energeticului cancaras interesi, da roi tu ian homec, ozi nacarci ce au vardau. Ai zustat ase. Iu mori aneitraleps ai aset situațias. Gesmit? Agat interesi unda da argunotim concretul pironebas rom tkvengan zaigos energia. Iu morit. Ai ase. Antu es iu mori ase gizliat, mașin zurgiși acție, ta gadit, certot imutahidan, im sivcidan gadit. Es ubraut hrik igas, ale când rom armiset adamianeb, sașuale, rom agdalizot energie bi. Sasargeblok osmeuri energie bi. Mogle ce mu gargebo, didi matobarum ce mtanitat igavit, visa ubret raze, visa ubret raze, da, samaro rogorhedavs, kvens, arsos, momavals, arsos, atos, momavals, rogorgehmareba, samaro, razdab, irpta, rogordacht, irptas, agretve, rasituacija, și ahmoștebit, sabolota, rogor, rogorgart, mtavs, kven, ai am problemeps, da, midagitrotrom, fenirat, argat, gart, mtavs. Da, s-a putut avea utharit holme, șirșirea, cia gonetrom est, grebit gaiulis, da, la peric argat, ikneba, imitorul situat, zalin didizalacus. Rugur, ceni viknebit gans obili, ceni omavali, grebit mimart, ai se ikneba, ceni tschoriba, la peric argat, ikneba, hutișeț emnit. Ყველა ფერი კარგად იქნება. Მადლობა ღმერთს, რომ ცოცხლები ვართ, მადლობა ღმერთს, რომ ორი ხელი გვაქვს, ორი ყური, ორი თვალი. Ხო, გვაქვს უნარები, ლაპარაკის, ხედვის, აზროვნების, რა გვაქვს სანერვიულო, ვისაც ეს ყველაფერი არ აქვს, იმათმა რაღა თქვან ჩემო კარგებო, რაღა თქვან იმათმა. Თუმცა მათაც ღმერთი უმართავს ხელს და ნუ რაღაცნაირად ვინც Vinți im sahurebs chiar, da, ești trare, hmerti, arasodes argoatle, ușeni, ești în zime, ciuars, ești arebat, ciuars, ce guțlia. Ești gamut, cum ați homaris, hodai asia.
მოკლედ დიდი მადლობა ჩემთან ერთად რომ იყავით, რომ მომყევით თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაბეთ. თითოეულ თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, რომ აი ასე ხალისინ კონდეს და ინტერესი გესაუბროთ ხოლმე ყოველდღე, დღეში რამდენჯერმე. Თქვენც გახარებული იქნებით, მეც მსიამოვნებს თქვენთან საუბარი. Მე ვერ ხედავ თქვენ, მაგრამ ვგრძნობ რომ თქვენ ძალიან ბევრი ხართ და ძალიან კარგები ხართ. Ჩემთვის, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან კარგები ხართ, ტაროს არხისთვის, იმიტომ რომ თქვენზე დგას ეს ჩვენი საერთო არხი. ეს მარტო ჩემი არ არის, თქვენიც არის. Თქვენი უზარმაზარი დამსახურება არის ტაროს არხის არსებობა. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurut ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.